ტელერადიოკომპანია Georgian Times-ი წარმოგიდგენთ. წმინდანთა ცხოვრება. წმინდა მათე მოციქული და მახარებელი. პირველი საუკუნე. რომის იმპერიის ბატონობის ქვეშ მყოფი გალილეა და მისი ხმაურიანი ქალაქი კაპერნაუმი. სწორედ აქ ცხოვრობდა კაცი, სახელად მათე ალფესის ძე. იგი პროფესიით მეზღვერე, ანუ გადასახადების ამკრეფი იყო და საკმაოდ შეძლებული. თუმცა საზოგადოებისგან გარიყული ცხოვრებით ცხოვრობდა. იმდროინდელ იუდეაში თანამემამულეებს სძაგდათ მეზღვერეები, რადგან მათ დამპყრობელი რომაელების სამსახურში მდგომ ხალხის მჩაგვრელ ადამიანებად მიიჩნევდნენ. თუმცა მიუხედავად მისი ცოდილობისა და საყოველთაო სიძულვილისა, მათე თავისი შინაგანი ბუნებით ბევრად აღემატებოდა გარეგნული მოჩვენებითი კეთილმსახურებით მოამაყე ფარისევლებს. და აი სწორედ ამ ყველასგან მოძაგებულ და ცოდვილად შერაცხულ მეზღვერეზე შეაჩერა თავისი ღვთაებრივი მზერა უფალმა იესო ქრისტემ. ერთხელ როცა მაცხოვარი კაპერნაუმში იმყოფებოდა და დიდძალი ხალხის თანხლებით ზღვის სანაპიროსკენ მიდიოდა, საძვერესთან მჯდომ მათეს მიუახლოვდა. იესომ შეხედა მას და უთხრა მხოლოდ ორი სიტყვა: შემომიდექ მე. მათემ ეს სიტყვები არა მხოლოდ ხორციელი, არამედ გულისხმიერი ყურითაც ისმინა. მას არ დაუწყია იმის განსჯა, თუ რატომ მოუწოდებდა დიდი მოძღვარი და სასწაულმოქმედი, სწორედ მას საზოგადოებისგან მოძულებულ კაცს. იგი უმალვე წამოდგა, მიატოვა თავისი შემოსავლიანი საქმე და უსიტყვოდ გაჰყვა მაცხოვარს. უდიდესი სიხარულით აღფსილმა მათემ გადაწყვიტა, საკადრისად გამასპინძლებოდა უფალს და იესო ქრისტე საკუთარ სახლში მიიწვია, სადაც მრავალ ცოდვილსა და სხვა მეზღვერესთან ერთად ტრაპეზობდა. ამის დანახვაზე იქ მყოფმა მწიგნობრებმა და ფარისევლებმა დრტვინვა დაიწყეს და მოწაფეებს საყვედურობდნენ. რატომ ჭამს თქვენი მოძღვარი მეზღვერეებთან და ცოდვილებთან ერთად? უფალმა კი ეს რომ მოისმინა უპასუხა მათ: არა უხმს ცოცხალთა მკურნალი, არამედ სნეულთა, ხოლო თქვენ წარვედით და ისწავეთ. რაი არს წყალობა იმნებავს და არა მსხვერპლი, რამეთუ არა მოვედ წოდებად მართალთა, არამედ ცოდვილთა სინანულად. ამ სიტყვებმა საბოლოოდ შეცვალა მათეს ცხოვრება. მან უარყო მთელი თავისი ქონება სამკვიდრებელი და უკვე აღარასოდეს განშორებია ქრისტეს. იგი შეირაცხა უფლის 12 გამორჩეულ მოციქულს შორის. უსმენდა მის სწავლებას, საკუთარი თვალით ხედავდა მის მიერ აღსრულებულ ურიცხვ სასწაულს და მოწმე გახდა მაცხოვრის ჯვარზე ვნების, მისი გამომსყიდველი სიკვდილის, ბრწყინვალე აღდგომისა და ზეცად ამაღლებისა. სულიწმინდის გარდამოსვლის შემდეგ სხვა მოციქულებთან ერთად მათე თავიდან პალესტინაში, იერუსალიმსა და მის შემოგარენში ქადაგებდა. მაგრამ დადგა ჟამი, როცა მოციქულები მთელ ქვეყნიერებაზე უნდა გაფანტულიყვნენ. იერუსალიმის დატოვებამდე იქაურმა მორწმუნეებმა მათეს თხოვეს წერილობით დაეტოვებინა მათთვის უფალ იესო ქრისტეს საქმეები და მოძღვრება, რათა მისი არ ყოფნისას ხშირად წაეკითხათ. სხვა მოციქულებიც დაეთანხმნენ ამ საქმეს. ასე შეიქმნა ახალი აღთქმის წიგნებიდან ყველაზე ადრე დაწერილი საღვთო წიგნი მათეს სახარება, რომელიც უფლის ამაღლებიდან 8 წლის შემდეგ დაახლოებით 41 წელს დაიწერა. იგი არამეულ, ანუ ასირიულ ქალდეურ დიალექტზე დაიწერა, რომელიც მაშინდელი პალესტინის საერთო სახალხო ენა იყო და უპირველესად ქრისტიანობაზე მოქცეული იუდეველებისთვის იყო განკუთვნილი. სწორედ ამიტომ მათეს სახარება იწყება იესო ქრისტეს გენეალოგიით, რათა ეჩვენებინა, რომ იგი ჭეშმარიტი მესიაა, დავითისა და აბრაამის შთამომავალი, ვისზეც წინასწარ მეტყველებდნენ მამამთავრები. იმის გამო, რომ მათე განსაკუთრებულ ყურადღებას ქრისტეს ხორციელ ქმნასა და განკაცებაზე ამახვილებს, წმინდა მოციქულის ხატებზე მასთან ერთად ხშირად ანგელოზის მაგვარი ადამიანია გამოსახული, როგორც მისი სახარების სიმბოლო. იერუსალიმიდან წასულმა მოციქულმა მრავალი ქვეყანა მოიარა სახარების ქადაგებით: მაკედონია, სირია, სპარსეთი, პართია და მიდია. წილისყრით მას ეთიოპიის განათლებაც ერგო. ეთიოპიაში იგი მივიდა ქალაქ მირმენში, სადაც კაციჭამიობით ცნობილი ველური ზნისა და რწმენის მქონე შავკანიანი ხალხი ცხოვრობდა, რომლებიც თავიანთი ქცევით გარეულ მხეცებს უფრო გავდნენ. მან აქ რამდენიმე ადამიანი მოაქცია, მცირე ეკლესია დააარსა და ეპისკოპოსად თავისი თანამგზავრი პლატონი დაადგინა, თავად კი მახლობელ მთაზე განმარტოვდა მკაცრი მარხვისა და ლოცვისთვის. აქ მას თავად უფალი გამოეცხადა მშვენიერი ჭაბუკის სახით. ხელში კვერთხი გადასცა და უბრძანა ეკლესიის კარიბჭესთან მისი აღმართვა. უფალმა უთხრა: ეს კვერთხი ჩემი საღმრთო ძალით დიდ ხედ გაიზრდება, უხვად გამოიღებს ტკბილ ნაყოფს, ხოლო მის ძირას აღმოცენებულ წყაროში განბანვის შემდეგ ეს კაცჭამიები პირისახის სიმშვენიერეს შეიძენენ და მხეცურ ზნესს დაივიწყებენ. მთიდან მომავალმა მოციქულმა გზად ქალაქის მთავრის ფუბლიანეს ეშმაკეული ცოლი და ვაჟი განკურნა. ხოლო როდესაც მათემ კვერთხი ეკლესიასთან აღმართა, სასწაული მყისიერად აღესრულა. აღმოცენდა უზარმაზარი, ფართოდ ტოტებ გაშლილი ხე, რომელიც ტკბილი ნაყოფით დაიხუნძლა. ხოლო მისი ძირიდან ანკარო წყარო გადმოედინა. სასწაულის სანახავად მთელი ქალაქი შეიყარა. ხალხი ჭამდა ნაყოფს, სვამდა წყალს და ისმენდა მოციქულის ქადაგებას. იმ დღეს ყველამ ირწმუნა იესო ქრისტე ჭეშმარიტ ღმერთად. ნათლობისას სასწაული მოხდა, მათი შავი კანი თეთრად შეიცვალა და კაციჭამიებმა სულიერ სიმშვენიერესთან ერთად საოცარი ფიზიკური სისპეტაკეც შეიძინეს. ოჯახის წევრთა განკურნებამ ქალაქის მთავარი ფუბლიანე თავიდან კი გაახარა, მაგრამ ეშმაკის მზაკვრული შთაგონებით მალე რისხვით აღივსო, რადგან ხედავდა, რომ ხალხი მის კერპებს აქცევდა ზურგს. მან მოციქულის შეპყრობა და მოკვლა გადაწყვიტა. თუმცა უფალი იფარავდა თავის რჩეულს. მეორე დილით ეკლესიაში გაგზავნილი ოთხი შეიარაღებული მხედარი უეცრად წვდიადმა მოიცვა და შეძრწუნებულები უკან გაბრუნდნენ. ფუბლიანემ მეტი მეომარი გაგზავნა ბრძანებით, რომ წინააღმდეგობის გამწევი ადგილზევე მოეკლათ. მაგრამ მათ ტაძართან მიახლოებისთანავე დამაბრმავებელმა ზეციურმა ნათელმა დահკრა და შიშისგან იარაღდაყრილები გაიქცნენ. გამძვინვარებული ფუბლიანე თავად მივიდა ტაძართან, მაგრამ მოციქულთან მიახლოებისას დაბრმავდა. მიუხედავად იმისა, რომ წმინდა მათემ მას ჯვრის გარდასახვით თვალისჩინი დაუბრუნა, მთავრის გული კვლავ დაბრმავებული დარჩა. მან ეს საღვთო სასწაული ჯადოქრობას მიაწერა და მზაკვრულად მოიყვანა მოციქული თავის სასახლეში, რათა ცოცხლად დაეწვა. ფუბლიანეს ბრძანებით წმინდა მათე მიწაზე გულაღმა დააგდეს, ხელფეხი ძელზე მიამსჭვალეს, ზედ დიდძალი ფიჩხი, ფისი და გოგირდი დააყარეს და ცეცხლი წაუკიდეს. ყველას ეგონა, რომ მოციქული დაიწვა, მაგრამ კოცონი უეცრად ჩაქრა და წმინდანი უვნებელი გამოჩნდა. განრისხებულმა მთავარმა მეტი შეშის მოტანა ბრძანა და თავისი 12 ოქროს კერპიც კი მიატანინა კოცონთან, რათა მათეს მოგვობა დაემარცხებინა. მაგრამ საოცრება მოხდა. წმინდანი ცეცხლის ალშიც ლოცულობდა, ცეცხლის ალი კი საშინელი გრიალით ეკვეთა ოქროს კერპებს. ცვილივით გაადნო ისინი და გველის სახით თავად ფუბლიანესკენ გაქანდა. შეშინებული და უღონოდ დამხობილი მთავარი წმინდანს შეევედრა გადარჩენას. მათემ შერისხა ცეცხლი და გადაარჩინა მტარვალი, რის შემდეგაც ლოცვა აღავლინა და მშვიდად მიაბარა სული უფალს დაახლოებით 60 წელს. თუმცა ფუბლიანემ სრულყოფილად მაინც არ ირწმუნა ღმერთი. მან მოციქულის პატიოსანის სხეული კალით დაფარულ რკინის კიდობანში ჩაასვენა და ზღვაში გადააგდო სიტყვებით: თუ ცეცხლმა ვერ დაწვა და ახლა ზღვამაც ვერ ჩაძირა, მაშინ ნამდვილად ვირწმუნებ, რომ მისი ღმერთი ჭეშმარიტია. მეორე ღამეს წმინდა მათეს ჩვენებით ეპისკოპოსმა პლატონმა კიდობანი ზღვის ნაპირზე ხმელეთზე გამორიყული იპოვა. ამის მნახველმა ფუბლიანემ საბოლოოდ და სავსებით ირწმუნა იესო ქრისტე. იგი თვალცრემლიანი ემთხვია კიდობანს, საჯაროდ აღიარა ჭეშმარიტი ღმერთი და შენდობა ითხოვა. ნათლობისას ზეციური ხმის მითითებით ყოფილ მტარვალს ფუბლიანეს თავად მოციქულის სახელი მათე ეწოდა. ახალმა მათემ სრულად უარყო მიწიერი ძალაუფლება, თავისი სამთავრო ხელისუფლება სხვას გადააბარა და ხუცესად ეკურთხა. ხოლო სამი წლის შემდეგ პლატონის გარდაცვალებისას მოციქულისვე კურთხევით ეპისკოპოსის ტახტი დაიკავა. მან კეთილად იღვაწა, უამრავი ადამიანი გამოიყვანა კერპთაყვანისმცემლობის სიბნელიდან და ჭეშმარიტ ღმერთთან მიიყვანა. მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა მოციქულისა და მახარებლის მათეს ხსენების დღეს 29 ნოემბერს აღნიშნავს. ტელერადიოკომპანია Georgian Times-ი. გადაცემაზე მუშაობდნენ დამდგმელი რეჟისორი, პროდიუსერი და იდეის ავტორი მალხას გულაშვილი. სცენარების ავტორები ნოდარ მელიქიძე და მირზა ცხოიძე. მონტაჟის და ხმის რეჟისორი ნოდარ მელიქიძე. გახმოვანება დავით ხვადაგიანი.